გამარჯობათ, მე ვარ გიანა დერეიშვილი, ექიმი გომიოპათი. Მუშაობ უკვე 35 წელიწადია, ვებულობ პაციენტებს და ძალიან ბევრი პაციენტი ამ 35 წელიწადში გაიარა ჩვენ კაბინეტში. Მე მუშაობ ძალიან კაი ექიმთან ერთად, მარინა რევაზიშვილთან, თერაპევტია და ვღებულობთ ნებისმიერი დაავადების პაციენტებს. Სულ საინტერესო არის ის, რომ გომიოპათიას პრაქტიკულად არ აინტერესებს თვითონ სირთულე დაავადების. ჩვენთვის ერთი და იგივე პრობლემაა, თქვათ, სურდოსი და თქვათ, გაფანტული სკლეროზის კურნალობა. Ვერც სურდოს დროს და ვერც გაფანტული სკლეროზის დროს წინასწარ ჩვენ გარანტიებს ვარ ვიძლებით. რატომ ისეთ? იმიტომ რომ მთავარია მიზეზი, რა იწევს თქვათ იგივე თქვათ სურდოს, ანდა თქვათ გაფანტულ სკლეროზს, ანდა თქვათ კიდე რაღაცა გარკვეულ დაავადებას. გომიოპათია ცოტა სხვანაირად უყურებს საერთოდ მიზეზებს, რა იწევს დაავადებას. Სამწუხაროდ კლასიკურ მედიცინაში ამას დიდ მნიშვნელობას არ აძლევენ. მიზეზი დაავადება, რა გამოიწვია ისეთ, შეიძლება რაღაცა გარკვეული ნერვიული სტრესი, რომელიც ადამიანმა გადაიტანა ზოგადად რამდენიმე თვის, წლის წინ, გამოიწვიოს უამრავი პრობლემა. და როდესაც ჩვენ გომიოპათები ანამნებს ვგრიფავთ, ჩვენ ხვდებით, ეს უკვე პროფესიონალიზია დამოკიდებული, მიზეზი, რა გამოიწვია თქვათ ეგ დაავადება. ისე და იგივე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს თვითონ დაავადების დასახელებას. ჩვენთვის მთავარია სიმპტომები და მიზეზი, რა გამოიწვია. ზოგადად სერიოზული სტრესი, ვიღაცა მოუკდა თქვათ ადამიანს, ეს მშობელი იქნება ან შვილი, და ეს შეიძლება გამოიწვიოს იმდანად რთული პრობლემები, რომელიც მერე ორგანულად გამომჟღავდეს, თქვათ იგივე თქვათ თირკმლის გათიშვა, ზოგადად ვამბობ, ან თქვათ გულის დაავადებები, ან და კიდე სხვა. და როდესაც ჩვენ ვაძლევთ გომიოპათიურ სამალს, ჩვენ ვაძლევთ სამალს არა თირკმლის, ან თქვათ ამ გულის, ჩვენ ვაძლევთ სამალს, რომელიც ხსნის აი ამ დარგვას, რომელიც გამოიწვია ეს რაღაც გარკვეული სტრესი. შეიძლება ეს ყოფილიყო ტრავმა გადატანილი, როდესაც ისიც შეიძლება რაღაცა გარკვეულ წლების მერე გამომჟღავდეს რაღაცა დაავადების სახით. აქედან გამომდინარე, თვითონ გომიოპათიას აქვს ალბათ რაღაცა გარკვეული პრიორიტეტი. აი ამ შემთხვევაში ისეთ არსებობს დაავადები, რომელიც ითვლება, რომ არ იმკურნება. ეხლა მე მყავს ვთქვათ ერთ-ერთი პაციენტი, არსებობს ესეთი დაავადება, ვილსონის დაავადება ქვია მას. ეს არის დაავადება, როდესაც ორგანიზმში გროვდება სპილენძი ზედმეტად. Რაღაცა დაირღვა, რაღაცა გარკვეული ნივთიერების პროცესი და დაუგროვდა ამ ახალგაზრდა კაცს სპილენძი და ეს ბიჭი ალბათ უკვე 15 წელიწადი არის გომიოპათიურ სამლებზე, მაგრამ თვითონ დაავადებიდან გამომდინარე ალბათ 14 წელიწადი ალბათ აღარ უნდა ყოფილიყო ცოცხალი. და არა მარტო ცოცხალია, ისეთ ის კიდე სპორტსმენი გახდა და ძალიან ცნობილი სპორტსმენი და მოუგია რაღაც გარკვეული შეჯიბრები. მე ეხლა ვილსონის დაავადებაზე ვთქვი, მაგრამ ეს ეხება კიბოსაც. ის ეხლა ჩვენ კუბას ვერ კურნავთ იმ პროცენტულ რაოდენობით, რაც ჩვენ ალბათ გჭირდება და გვინდა, მაგრამ არსებობს უამრავი შემთხვევა, როდესაც კიბოს თქვათ უჯრედები შეჩერდა ზრდა ამ უჯრედების და მე ყოვლია პაციენტები, რომელსაც თქვათ 15 წლის განმავლობაში, 20 წლის განმავლობაში შეჩერებული ჰქონდათ ეს პროცესი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ სულაფერი გაიარა, მაგრამ 15 წელიწადი ადამიანს რო გაუხანძრებს სიცოცხლეს, ეს ნიშნავს იმას, რომ გომიოპათია ძალიან საინტერესო მეთოდია. ისეთ აი ძალიან დიდი რაოდენობა დღესდღეობით თელაბა დედამიწაზე მოემატა სხვადასხვა ალერგიის გამომჟღავნილი დაავადება. ეს არის კანის დაავადებები, თქვათ, ერთ-ერთი სუყუაზე ისეთი თქვათ რთული სამკურნალო დაავადება არის, მითუმეტეს ბავშვებში, ეს ნეიროდერმიტი. მაგრამ ჩვენ როდესაც უყურებთ ამ პაციენტს, მიახლოებით ვხვდებით მიზეზს,
რა შეიძლება იყოს მიზეზი ნეიროდერმიტის. Აუცილებლად ამ შემთხვევაში აქ დაინტერესებული იქნება ან ღვიძლი, ან ნაღვლის ბუშტი, ან კუჭნაცლავი და უფრო ხშირ შემთხვევაში ეს არის გელმინტოზი. То есть ეს არის ჭიები, რომელსაც ჩვენს უყოლა უყავს რაღაც გარკული რაოდენობით, დაშვებული რაოდენობით. Თავარი ის რაოდენობა არ მოიმატოს და არ გამოიწვევს ის ინტოქსიკაცია, რომელიც მერე გამოწვევს და გამომჟღავდება რაღაც გარკული დაავადებით. Титан организм აქვს თავისი უნარი აი ამ სუყოლა შლაკების მოშორების, ხო ეს არის თქო სორი ნაცვლად ეს არის შარდის ბუშტი, ნუ გვიძლი ამ სუყოლაფერს ამ შლაკებს აგროვებს, მე ორგანიზმი იწმინდება და მესამე საშუალება ეს არის კანის საშუალება, როდესაც კანის ადამიანს აქვს გამონაყარი, ეს ნიშნავს იმას, რომ რაოდენობა შლაკების მოვრალდა რაღაცა მიზეზების გამო და უბრალოდ ორგანიზმს უნდა მისცე თქვათ გასაწმენდი წამლები, რომ გაიწმინდოს ამ შხამისგან. აი ეს იგივე ეხება თქვათ ფსორიაზს, ეხლა ფსორიაზი ძალიან რთული სამკურნალო ითვლება, რომ არ იმკურნება, მაგრამ ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი მოუფილი პაციენტი ყავს ამ შემთხვევაში. ისეთ თვითონ გომეოპათიას აქვს საკმაოდ დიდი ისტორია. Ну, როგორც ისტორია ამბობს, პირველი გომეოპათიური წამლები ჯერ კიდე გიპოკრატმა იყენებდა. მერე ისტორიაში ეს სიტყვა საერთოდ არ არსებობდა, მაგრამ მე-15 საუკუნეში პარაცელსმა უკვე ეს მეთოდი დაარქვა თავისი სახელი და რატომღაც დაარქვა მაგას სიმპათია. Და მე-18 საუკუნამდე ეს მეთოდი მაგას ჰქონდა დასახელება სიმპათიური. То есть симпатиური წამალი უნდა მოგენახა რაღაც გარკულ დაავადების დროს და მაშინ ეს სიმპათიური წამალი იზრდება რაღაც გარკულ შედეგს. საქართველოში გომეოპათიურ წამლების თვითონ მექანიზმს და ტექნოლოგიას ხმარობდა ზაზა ფანასკერტელი ციციშვილი, რაც ისტორიულად აღწერილია, მაგრამ მე კარგად შევისწავლე ეს მონაცემები ზაზა ფანასკერტელზე და ეს წამლები, რომელსაც ისინი თქვათ ამ მაშინ ამზადებდნენ და იქ არის რაღაც გარკვეული რაოდენობა კომპონენტების, რომელიც მზადდებოდა გომეოპათიური ტექნოლოგიით. То есть ეს ნიშნავს იმას, რომ გომეოპათიას ფართო ხმარობდნენ, ეხლაც ხმარობენ, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანობა არ იცის რა არის გომეოპათია და რატომღაც ძალიან ბევრი ექიმი სკეპტიურად უყურებს გომეოპათიას. რაც მე არ მესმის, იმიტომ რომ რო აიღოთ დღეს ზოგადად ის ვიდალი, სადაც აღწერილია სუყოლა ის სამანი, რასაც ხმარობს კლასიკური მედიცინა, მე განახებთ შემდეგში მოვიტანავთ და განახებთ რამდენი გომეოპათიური წამალი შედის ვიდაში და ის ექიმი, რომელიც ნიშნავს ამ წამლებს, სამწუხაროდ არც იცის, რომ უნიშნავს პაციენტს გომეოპათიურ წამლებს. Ну, ეს ალბათ საშე შეარარი, იმიტომ რომ თვითონ ეცეთ დრო მოვიტანა ის, რომ გომეოპათიური წამალი ბევრად უფრო ღრმად დაიწყება მაგის გამოყენება პრაქტიკაში. დღესდღეობით მაინც რატომღაც კლასიკური მედიცინა არღებულობს გომეოპათიას, მაგრამ ძალიან ბევრი ექიმი ძალიან ბევრი დღეს სვავს გომეოპათიურ წამლებს და ან და უნიშნავს უკვე გომეოპათიურ წამლებს. მე ახლა დასახელებას და გვარებს არ ვიტყვი, მაგრამ მე ძალიან ბევრს ვისნობ ძალიან ცნობილ თბილისში, საქართველოში ექიმებს, ვინც უნიშნავს გომეოპათიას. ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ მეთოდი გომეოპათიური არ არის მავნე, ისეთ ნებისმიერი გომეოპათიური წამალი არ შეიცავს რაღაც გარკულ, თქვათ, რაოდენობით რაღაც გარკულ შხამს, რომელიც შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს ორგანიზმზე. ეს ძალიან საინტერესო თემა არის, იცით, მაშინ რას აკეთებს გომეოპათია, როგორ კურნავს, თუ ის არ შეიცავს შიგნით, თქვათ, რაღაც გარკულ კომპონენტებს, რაც ჩვენი ფსიქიკა მიჩეულია, რომ ნებისმიერი ნივთიერება, მეტ-მეტეს სამალი, უნდა შეიცავდეს რაღაც გარკულ რაოდენობა, რაღაც გარკულ ნივთიერებას, რომ ის ნივთიერება გამოიწვიოს ორგანიზმში რაღაც გარკულ ქიმიურ რეაქციებს. მაგრამ ეს სხვაობა არის გომეოპათიას და არაგომეოპათიურ წამლებს. გომეოპათიური წამლები ორგანიზმში არ მუშაობენ ქიმიურად, ისინი მუშაობენ ფიზიკურად.
Nu, dres, zalenul cu este snobili situari, cuanturi, mecanica, cuanturi, fizica, uprometați grămadă de grămadă ce din sfada sfa tehnologie și, albat, tkane sicit, da, как раз и сари зален са интересуру гомеопатию цамали мушовс квантури механикис айрасац кве квантури механикис механизм ам механизмебит то есть ис органиши асурепс ара химиур даргевас арамет физикур даргевас имиторо организми шекнилия вткват химиури процессеви миндерем да параллелорот физикури ну ткан албат cargatici troencefalograma s-o gaiketep, antotkvat kardiogramas, chven khedavt ayam svada sva tva dargvebs, romeli sheileba ikhos gamotsevuli svada sva davadebis dros, magram ais sasholebe raz dges arsebobs, kitkhoben как раз ayam energetikul dargvebs da akedan gamondinare gomeopatiuri tsamali mokmedebs ayam khriv. То есть гомеопатия замали асторопсис энергетикул даргвебс да энергетикули даргва мере гададис химиур процессепши да асторопс химиур даргвебс анда классикури медицина жер асторопс химиур процессепс да мере изгададис физикур процессепши игиве сакетепс гомеопатия холод меорем хридан ицит залиан саинтересо методика ари гомеопатия самцухарод беори арицис Бавшепши, гомеопатия, рецамли без дальнейшего, без гамма, медис организм тренат, зогадат агдгена. Если к нему кальциум из дарова, если к нему такой сфарага с гаркули, флю, дарова, кимиури, а и залембер бавш, агдскот, арасоре, зжда агдс, милебис. Да, ну гомеопатия ще снобили пакте, вона дає нічно з кальціумі та флюорикумі, ертат, ромельс, ам проблема з мовусніс. Залян бер бавшавс херхемліс проблема, расац кве сколіози. Тут розе шобелма ніса бавш кальціумі та фосфори, ес сколіози, ще льон тліан талагдес. І цит ратон. Имиторо бавши зрдашия да маги скурнало беврат во фриолија, имиторо потенцијали, ако си сети, титон организм, ро гаму астеро срага се гаркули дарго. Гомеопатија ши им чент хова ши ари шем, ше дегеби, ројца с организм ако сашвалеба брзолис, тво организм брзолис сашвалеба аракс, гомеопатија мајнс срага се гаркул да дебит гамуицио смарам, Волом да вермојерево. Чем пида первам, бак тво организм, джер киде ак сбрзолис момент, иначе а от сво текнева пациент ше деги. Тво е мрзолис сашорба агара акс, машин ше деги и кнева на цило бри. Ицет, роди са с гомеопати у цамо с унишнав пациент, залиан беори кими, ше леба ткас ройсари, плацебо се тегти да пациенти росовсно зогада трага се тквад ан буртул екс гомеопатиур сам тквад спирзе дам за дебол самос титон цмена курнос пациент но гомеопатиур сам левчен фартот хмаробт сценарие бис тквад курнало бис дрос сховеле бис курнало бис дрос да Исени арице, ројс плацебо арвано ше деги и касар, ја кедан га он динаре. Ес ситва плацебо, албат арари сорот дамате були гомеопати јаста. Марам, титон плацебо са сак стави си даде бити психофактори, албат психотерапевте би тквен да ми тамхне вен, ро сори ситва ше ли ба и хос веврат упро метод цамали, видре ткват титон цамали. Гаачне ситуација, гаачне пациент. Маграм, пакти, иги висари ро гомеопати или замали, арари плацебо скурналоба. Есари реалурат методика ромелиц асторопс енергетикул, рагазгаркул, даргевс, органиши ромелиц шендекши шеилеба гамуицијан органул проблемас. Исет, ну, ме вткви ро есари
кванторы механика, да. Ძალიან საინტერესო. Кванторы механикис мама ითვლება ვინმე ავსტრიელი ირვინ შროდინგერი, რომელსაც აქვს უამრავი ნაშრომი და ის ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ის დარგები, რომელიც ატომის დონეზე მიმდინარეობს ნებისმიერ თქვათ ცოცხალ ორგანიზმში და აი ის ატომის დარგები იწვევს მეორე დანარჩენ პრობლემას, რომელიც შეიძლება გადაიზარდოს რაღაც გარკვეულ დაავადებაში. Da, აქედან გამომდინარე, შოდინგერის მიხედვით, იქ ატომის დონეზე უნდა მოხდეს აი ეს გამოსწორება ენერგეტიკული და მაშინ აუცილებლად ადამიანს ექნება შედეგი. Ну, чем мяхлобит сугоне вицит, ра ари атоме, эс ари бирთვი და ელექტრონები გააჩნია ატომს, რომელ ატომზე ლაპარაკი, მაგრამ ისიც ვიცით, რომ ეს ელექტრონები სულ მოძრაობაში არიან. Да, ეს მოძრაობა აუცილებლად გამოიწევს რაღაც გარკვეულ ენერგიის მომატებას. Да, ეს ენერგია გროვდება აი ამ სივრცეში, ატომის სივრცეში. Да, როდესაც ეს ენერგია იქ ზედმეტად დაგროვილია, და არ გამოდის გარეთ, ეს იწევს თვითონ ატომის რაღაც გარკვეული კონფიგურაციის სვლა. Да, შოდინგერი ამბობს, რომ და მე მაგას ვეთანხმები, რომ აი ეს კონფიგურაციის სვლა იწევს შემდეგ პრობლემას მთლიანად რაღაც გარკვეულ ორგანიზმზე, ანუ თქვათ რაღაც გარკვეულ ორგანოზე. Მიახლოებით ეს მანძილი ელექტრონის და ბირთვის შორის, ну, ადამიანობა ისის ფიზიკოსები ძალიან კარგად იციან ეს ერთი ანგსტრემი ქვია მაგას, ეს არის 10 მინუს 10 ხარისში აი ესეთი პარამეტრები. ეს ძალიან პატარა პარამეტრია, მაგრამ ძალიან საინტერესო თი როგორც ფიზიკოსები ვამე, რომ აი აქ აი ამ ერთ ანგსტრემში 3^4-ში 3^4-ში მიმდინარეობს ტალღების მოძრაობა 10^16 ხარისხში. ეს უამრავი მოძრაობა არის, ეს უამრავი ტალღა არის და თურმე ამ სულ ყველა ტალღას აქვს თავისი დანიშნულება და სულ ყველა ტალღა ასრულებს თავის მისიას. აი იქ უნდა ეძებოს ალბათ აღსნამ ძალიან ბევრი პროცესების, რომელიც მიმდინარეობს უჯრედის დონეზე და ორგანიზმის დონეზე. თვითონ ჩემი საკანდიდატო ნამუშევარი ეხებოდა ორგანიზმის ჰორმონალურ სისტემას და იმუნურ სისტემას და აი მცვლები, რომელიც ხდებოდა აი ამ ჰორმონალური და იმუნური, როდესაც მე ვთქვათ ვასხივებდი რაღაც გარკვეული ტალღით, რაღაცა ვთქვათ ან ცხოველი, ან და რაღაც გარკვეული თქვათ ადამიანზე, რომელსაც მომსა საშუალება, რომ ეს ცებიც მაგაზე გამიკეთებია. Да იქ აშკარად ჩანდა, რომ შეცვლი ადამიანი თუ არა, ну, ამ დროს გომეოპათი რაღაც გარკვეულ ტალღას ან სიძლიერეს იმ ტალღის, ეგრევე ორგანიზმს აქვს თავისი რაღაც გარკვეული უნარი ადეკვატურად უპასუხოს აი ამ გარკვეულ ცვლილებებზე. Са доктор ჩემი უფრო ღრმად ხებოდა უკვე უჯრედს, მაგრამ ისევ სხვადასხვა სიხშირის და სიძლიერის ტალღებს ვასხივებდით უჯრედს და რეალურად ვხედავდით, რომ უჯრედი ადეკვატურად პასუხობდა ამ ტალღებზე. გაჩნია ტალღას მიუშვებდით და დავასხივებდით ამ უჯრედს. სხვადასხვა ტალღა, სხვადასხვანაირად მოქმედებდა უჯრედში და იწვევდა იქ ან კალიუმის, ან კალციუმის მოძრაობა. ან უჯრედიდან გამოდიოდა ზედმეტი კალციუმი, ზოგადად გაჩნია ტალღას, ან და შემოდიოდა კალციუმი, თუ უჯრედს ეს კალციუმი აკლდა. იგივე იყო კალიუმთან. Да, эстеби, ну, мимиყვანეს მე იმ დონემდე, რომ გავაგზელეთ ეს გზა და დღეს მუშაობთ აი ამ მეთოდით ეკოლოგიაში.
და საოცარი შედეგი მივიღეთ მცენარეებზე და ცხოველებზე. ისეთ როგორც ადამიანი ნებისმიერ მცენარეს აქვს თავისი სული, თავისი ენერგეტიკა და ამ სულზე და ენერგეტიკაზე შეიძლება ზემოქმედება გარიდან. ან და თქვათ უბრალოდ ავიღოთ წყალი, დაუმოხოთ რაღაცა გარკვეული ენერგია და მივასხათ მცენარეს. და მცენარეს აქვს ესეთ რაღაცა გარკვეული ადეკვატური პასუხი ამ ტალღებზე. თუ ეს ტალღა მცენარეს არ ჭირდება, მცენარეს არც ერთი რაღაცა გარკვეული სიმპტომი არ იბადება. მაგრამ თუ ეს ტალღა ეკლას ჭირდება მცენარეს, თქვათ რაღაცა დაავადება აქვს, ან და თქვათ რაღაცა პარაზიტი დაჭდა მცენარეზე და თქვათ ჯამს მცენარეს. ვიცით, მცენარე ნებისმიერ როგორც ადამიანს აქვს საშუალება, რომ იმუნური სისტემა და რომ ებრძოლოს ნებისმიერ თქვათ დაავადებას ან და ნებისმიერ პარაზიტს. მაგრამ თუ როგორც ადამიანს იგივე მცენარეს თუ შინაგანად აკლია აი ეს დამცავი ენერგეტიკის მომენტი, ვერც მცენარე და ვერც ადამიანი ვერ ერევა ამ რაღაცა გარკვეულ პრობლემას, რომელიც შემოვიდა გარედან. და აკრას გომეოპათიური საშუალებები აი ამ პრობლემას აწესრიგებენ და მაგას ქვია გორმონიზაცია, ოდითან უჯრედის ორგანიზმის და ორგანიზმი, ან თქვათ ეს იგივე მცენარის ორგანიზმი ან ცხოველის ორგანიზმი ერევა ამ პრობლემას. ნუ დღეს მე ეკოლოგი ვარ, აკადემიკოსი და ეს საკითხი მეტნაკლებად შევისწავლე და ყოველდღიურად ვმუშაობ ამ თემებზე. და თურმე დღეს როგორც მე ვხედავ მთელ დედამიწაზე ყოველდღიურად ხდება ნიადაგი უამრავი რაოდენობით. ეს სულ ყველაფერი გამოიწვია არა ვიცით სწორი მიდგომა ნიადაგთან თვითონ ადამიანის. რაღაცა გარკვეულ ეტაპზე წარმოიქმნა უამრავი ქიმიური საშუალება, რომელსაც ფერმერები და ხალხი, ვისაც აქვს თავისი ბაღები, გამოიყენეს ნიადაგში ან თქვათ მცენარეებში და უცებ მიიღეს რაღაცა გარკვეული თქვათ მომატება რაღაცა გარკვეული პროდუქტების. მაგრამ გავიდა დრო და დღევანდელ დღეს იმ ფერმერს ან თქვათ იმ მებაღეს ეს ნივთიერებები ჭირდება ასჯერ მეტი, რომ მიასხათ, იმიტომ რომ თვითონ მცენარე დაკარგა ბრძოლის უნარი, თვითონ მცენარეს მოუკლეს იმუნიტეტი ამ საშუალებებით. და იცით, უამრავი რაღაც გარკვეული პარაზიტი თქვათ შეიძლება ავიდეს მცენარეზე, როგორც თქვათ ფაროსანო რო გამოჩნდა საქართველოში. მაგას თავისი ახსნა აქვს, რატო მომრავლდა თქვათ ფაროსანა. ან და ეხლა ქართლში და კახეთში წარმოიქმნა ერთ-ერთი ხოჭო, რომელიც ჭამს მცენარეებს. მე ჩემი თვალით ვყავს ნანახი ეს პროცესი და ეს არის დიდი უბედურობა, იმიტომ რომ ზოგიერთ რეგიონში, ქართლში, ზოგიერთ სოფელში პრაქტიკულად შეიჭამა მთელი ყვავილები ვაშლის და მსხლის და ბალის. და მაგრამ მაგასაც ახსნა აქვს, იცით, ამ ხოჭოს ყავდა თავისი მტერი და ბუნებაში და რაღაცა გარკვეული ქიმიური წამებით, რომელიც მიასხეს თქვათ ბაღს ან თქვათ მიწას, ნიადაგს, მოკლა ის რაღაცა გარკვეული თქვათ ბუზი, და რომელიც ჭამდა ამ ხოჭოს კვერცხებს. და ეს ბუზი დაიღუპა, ამ კვერცხებს არავინ აღარ აჭამს, ეს კონტროლი ამ ხოჭოების აღარ არსებობს ბუნებრივი, და ეს ხოჭო როგორც ფაროსანა დაიწყო გამრავლება. მერე ჩვენ ვიღებთ ქიმიურ რაღაც საშუალებებს და ვკლავთ ამ ფაროსანას ან ამ ხოჭოს, მაგრამ პარალელურად ხდება დანარჩენი თქვათ სხვაფერი, რაც დედამიწაზე არსებობდა და ჯერ კიდე
მერტმაფნას არსებობს. Ეცით ნუ ერთ-ერთი სუყოლაზე დიდი პრობლემა ალბათ სუყოლა იცის ეს რომ ხდება ფუტკარი. Რის გამო ხდება ფუტკარი? Ისევ ამ ქიმიის გამო. Ეცით ნუ დავასხი თქვა თან ცენარეს ქიმია. Მოვიდა ფუტკარი და უნდა იყოს იქ ნექტარი და ეს ნექტარი უკვე მოწამლულია და ხდება ფუტკარი. Ეცით ეს თემა თქვა თავის დროზე. Როდესაც დაიღუპება ფუტკარი, იმის მერე დაიღუპა მთელი ადამიანობა დედამიწაზე და მე სადღაც ვეთანხმები მაგის გამოთვლას, იმიტომ რომ აქ ძალიან საინტერესო რამე არის. ახლა ვინც მე მისმენს, ნუ ამ შემთხვევაში ლაპარაკია ხმიერ ხალხზე, შეადაროს თქვათ გემო იმ პამიდრის, იმ კიტრის, ამ თქვათ იმ ვაშლის, რომელიც ჭამდა თქვა 80-70 წლის უკან და დღევანდელი ვაშლი შეადარეთ. თავის დროზე ერთ-ერთმა მეცნიერმა 1928 წელიწადს კითხულობდა ლექციას და ლექცია დაიწყო იმით, რომ შეეკითხა იმ ხალხს, ვინც დარბაზში იჯდა, გახსოვთო თქვენო რა გემრიელი იყო თქვა 20-30 წლის უკან ის თქვა პამიდორიან თქვა ვაშლი. Ეს უკვე ნათქვამი იყო 1928 წელს და იმის მერე პრაქტიკულად 100 წელიწადი გავიდა და ჩვენ პრაქტიკულად გემოც არ ვიცით უკვე ნამდვილი ვიცით ცდა ჩაატარეს, როდესაც მეცნიერებას ჰქონდა საშუალება აიღეს სუყოლა მცენარე, რაც შემხმაროთ საჭმელში და შეისწავლეს მაგის შემადგენლობა. იმის მერე გავიდა 100 წელიწადი, იგივე აიღეს სცენარები, თქვა თან ის, თქვა ვაშლი იქნება და თქვა ცხალი, შეისწავლა და სასწაული სხვაობა მოვსა უარყოფით. ერთი პროდუქტი, რომელიც არ შეიცვალა მასის გამოში, გამოდგა რატომღაც ციცაკა და ჩვენ სულაფერი შეიცვალა და ისე შეიცვალა ვაშლი ზოგადად თუ იყო 60-70% რკინის, ეხლა სადაც 20-25%, ну ალბათ ეხლა გაიხსენებთ ადრე ვაშს რო იყიდით და გაჭრდით, ის რამდენიმე წუთში ეგრევე ფერს იცვლიდა და ამ რკინის გამო. და დღეს ვაში რო გაჭრათ, რო დატოვოთ ერთი დღე, ის შეიძლება ფერის იყოს. მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ექსპლუატაცია ნიადაგის ცოტა არასწორი მიმართულებით მიდის. ეს არის ძალიან მცნაური თემა და რა ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მე და კიდე ბევრი სხვა ადამიანი, ვისაც ეს პრობლემა ესმის, მიიტანს ამ აზ ადამიანამდე, რომ იქ თქვათ მებაღე ან თქვათ იქ ფერმერი მაქსიმალურად ნაკლებად გამოიყენოს რაღაც გარკვეული ქიმიური საშუალებები და დაუბრუნდეს იმ მეთოდებს, რაც ჩვენი წინაპრები ხმარობდნენ. კი, ამით შეიძლება რაღაცა გარკვეული დროის მიხედვით რაღაცა გარკვეული რაოდენობა მოსავლის წააგოს, მაგრამ სამაგიეროდ ხვალდაზეკ ეს სოფერი აღდგება და ეგ პროცესი, რომელიც საერთოდ თუ არ გაჩერდება ადამიანი დაღუპავს მთელ დედამიწას, გამოასწორებენ. დღეს ისეთი ტენდენცია არის, ნუ ამ არის პოლიტიკური, სოციალური, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ყიდულობს მიწებს, ქალაქელი, რომელიც ქალაქში ცხოვრობს და უბრუნდება ნიადაგს, რომ მოიყვანოს რაღაც გარკვეული, თქვა თავისთვის მაინც იგივე თქვა რეხანი, იგივე თქვა პეტრუშკა, იმიტომ რომ უნდა რომ ჩამოს ჯამთელი საკვები, იგივე თქვა გაზარდოს ქათამი, რომელსაც აჭმევს იმ სუყოფეს, რაც ადრე ჭამდა ქათამი და არ ვთქვით რაღაც გარკვეულ ქიმიებს, რომ გემო ჰქონდეს და ბავშვი გაიზარდოს ჯანმრთელი. მე ძალიან მეცოდება მომავალი თაობა, ჩვენი შვილები და შვილიშვილები, იმიტომ რომ ადამიანების რაოდენობა დედამიწაზე იზრდება, კვების რაოდენობა უნდა გაიზარდოს ადეკვატურად, მაგრამ იმისთვის, რომ ეს ოფერი გაიზარდოს, უფრო მეტად ხმარობენ ამ ქიმიურ საშუალებებს და ეს აუცილებლად მიიტანს და გამოიწვევს უარყოფით პრობლემებს გენის დონეზე.
ეცეთ სულაფერი რაც ჩვენ დღეს მატარებელი ვართ რაღაცა გარკული გენის ეგ სულაფერი წარმოიქნა და ჩამოყალიბდა რაღაც გარკული ათეული ათასი წლის განმავლობაში და მიიღო ისეთი ფორმა რომელიც ჭირდება ადამიანს იმისთვის რომ ადამიანი როგორც პიროვნება მიდიოდეს წინ და განვითარდეს და როდესაც ჩვენ მექანიკურად ვერევით აი ამ გენის დონეზე და ვარღვებთ იქ რაღაც გარკულ პრობლემებს ეს პროცესებს ეს აუცილებლად გამოიწვევს დიდ პრობლემებს ცელკოვსკი თავის დროზე დაწერა ძალიან საინტერესო ნაშრომი რომელსაც წერს რომ თუ ესე გაგრძელდა სიცოცხლე ცხოვრება ადამიანის რაღაც გარკვეულ ეტაპზე ადამიანს არც ფეხი დაჭირდება არც ხელი დაჭირდება დარჩება მარტო პირი და თავი და ისიც ნელ-ნელად გაქრება და ადამიანი გადავა სულ სხვა მდგომარეობაში და იქნება უბრალოდ რაღაცა ენერგეტიკული ესე ვთქვათ ბურთი რომელსაც დაჭირდება მარტო აზროვნება და იკვებოს იქ რაღაც გარკული ენერგეტიკული საშუალებით, რაც კოსმოსი იძლევა. Ну, ალბათ შეიძლება ცელკოვსკი სადაც მართალი იყო არის, მაგრამ მე მგონი რომ ადამიანი მაინც უნდა დაფიქრდეს ამაზე და მაქსიმალურად შეცვალოს შეხედულობა პირველ რიგში იმ პრობლემების, რომელიც ჩვენ თვითონ გვქნით. მივხედოთ, შევისწავლოთ, გადავხედოთ რასაკეთებდნენ იგივე თქვათ ბაღში თქვათ რომ მუშაობდნენ ჩვენ წინაპრები და ახლა შემოვიდა თქვათ ზოგადად უამრავით ტექნიკა ტრაქტორები და ძალიან იოლია ჩართეს ტრაქტორი და გადი ნიადაგზე და არ ვიცი თუ გინდა დათესე თუ გინდა მოკრიფე მაგრამ თვითონ ტრაქტორი ამ ნიადაგს სპობს და ჩვენი ხალხი ვინც ჯერ ცოცხლები არიან და მეტი მას ბევრი კიდე ამაზე დაფიქრდება ისე უბრუნდებიან იგივე თქვათ ხარებს და ხარებს იყენებენ ნიადაგის დამუშავების დროს რომ არ გააფუჭონ ნიადაგი იმიტომ რომ ყოველივე თქვათ ტრაქტორის შესვლა და ტრაქტორის დამუშავება ნიადაგის იწევს ნიადაგის ესე თქვათ ну, ძალიან ცუდ პროცესებს, იმიტომ რომ აერაცია ირღვევა და ის ბაქტერიები, რომელიც ნიადაგში არიან და ისინი ძალიან ბევრნი არიან მილიარდებით და ასრულებენ თავის ფუნქციას, აი ეს თქვა ტრაქტორი ამ ბაქტერიებს სპობს და ეცეთ ამერიკელებმა გააკეთეს ძალიან უცნაური ცდა ეკოლოგიაში. აი ეს ერთი გექტარი ნიადაგი და 25 წლის განმავლობაში ყოველ წელიწადს შექონდათ ამ ერთ გექტარზე 56 ტონა სასუქი და 25 წლის განმავლობაში ეს პროცესი გრძელდებოდა და საბოლოოდ მიიღეს გუმუსის მომატება, გარკვეულ ისიც რა არის გუმუსი, სულ 2%-ით. ეს არის ძალიან ცუდი შედეგი. ისეთ გუმუსი თვითონ გუმუს აქვს თავისი აღდგენის პროცესები, რომელსაც ასრულებენ ის თქვათ ბაქტერიები ან და თქვათ ვირუსები, რომელიც ცხოვრობენ ნიადაგში. როდესაც ჩვენ კლავთ აი ამ ბაქტერიების ვირუსებს, სულასრატომღაც შეშენია სოკო. კი, სოკო ძალიან რთული და ძალიან ცუდი დაავადებაა, მაგრამ სოკოსაც ცხოვრებაში ბუნებაში ყავს თავისი მტერი, რომელიც არეგულირებდა ამ სოკოს რაოდენობას. ალბათ ხედავთ რა ხდება თბილისის გარშემო. პრაქტიკულად ხეები გვხვდება და რის გამო გვხვდება? იმიტომ რომ მომრავლდა ამ ხეებზე სოკო. ეხლა ქიმიის გამოყენება ამ შემთხვევაში შეიძლება ეს სოკო მოვკლოთ, მაგრამ ისევ ჩვენ მოვკლოთ ნიადაგს, მაგრამ ეს მცენარეები, ეს ხეები უნდა მაშინ მოუჭოთ და მაგის ადგილას დავთესოთ სხვა. მაგრამ
mi-s garantia gara ve sarekne varo ai sva im nea dakshi ro davtesot gaiharebs me mgoni ar gaiharebs intoro chven tavari nea dagi unda avadginat etsit es snobili fenomenia is bakteria is romelis tvat igve tvat soko romelis tsotslops nea dakshi marto im shemtkhovashi adis scenarize rodisats nea dakshi kveba aglia da, ისიც ცოცხალი არსებობა კვება უნდა და ეძებს გზებს რითი კვებოს და ჯამს იმ მცენარეს. ეს აი ეს არალოგიკური მიდგომა გამოიწვია ის პრობლემა, რომელსაც დღეს ჩვენ ვებზით იმის მაგივრად რომ გადავხედოთ მიზეზს, მოუკლოთ მიზეზი და მაშინ თვითონ ბუნება ამ სულაფერს გამოასწორებს. Aia s-ar imtavari, albătrați, me, dresmi, nu dat, când fiți gătă.